რომ მარტო ძლიერი ქვეყნების გადაწყვეტილებაზე არ იყოს დამოკიდებული მცირე ქვეყნების ბედი. და მათი შანტაჟის ქვეშ, მათი ტარიფების ქვეშ, მათი შევიწროების ქვეშ არ იყვნენ პატარა სახელმწიფოები. და ამიტომ არის დაწყებული მსოფლიოში მოძრაობა ამ მიმართულებით და ძირითადად ეს არის ევროპა და სხვა ეგრეთ წოდებული საშუალო ზომის სახელმწიფოები, რომლებიც ცდილობენ, რომ გაუწიონ აი ესეთ უწესრიგო, მხოლოდ ძალაზე დამოკიდებულ მსოფლიოს კონკურენცია და ნელ-ნელა შეეცადონ ახალი ბერკეტების, ახალი სტანდარტების დამკვიდრებას. ეს აქ და ახლა სხვა ახალ სისტემას ვერ ქმნის ერთ წუთში და ორ წუთში, მაგრამ სოფლიო ესეთი ხდება და არ იქნება მარტო რაღაც ჩინეთი და რუსეთი და ამერიკა და ასე შემდეგ. იქნება კიდევ ძალიან ძლიერი აქტორი ევროპის და მისი მოკავშირეების სახით, აი ერთი ცენტრი იქნება მთელ სოფლიოში, რომელიც შეეცდება თავისი სტანდარტების დაცვას. და ჩვენ ველით აი ესეთ სოფლიოს, სადაც ამერიკაც ჩვენი მოკავშირე იქნება, მაგრამ გვეყოლება კიდევ უფრო საიმედო მოკავშირე, რომელიც შეიძლება დღეს ვერ გვიცავს იარაღით და თოფით და წამალით, მაგრამ ღირებულებებში იქნება ჩვენთან თანხვედრა, დემოკრატიის თვალსაზრისით, სოციალური სისტემების თვალსაზრისით, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, ეხლა ისეთ სიტყვას ვიტყვი, შეიძლება გული გაუსხდეთ აქ კლიმატის ცვლილების თვალსაზრისით, გარემოს დაცვის თვალსაზრისით.